საქართველოს ყოველი კუთხიდან, განახლებული თბილისის ყოველი უბნიდან, პიონერთა და მოსწავლეთა სასახლისაგან მუდამ დღე ცოცხალ ნაკადად მოისწრაფიან მოსწავლეები, ნორჩი ლენინელი. აგერ სასახლეც გამოჩნდა. ბავშვებს გულთბილის სიყვარულით ხვდებიან მასწავლებლები. სარკეებიანი თეთრი დარბაზი, დიდრულად მორთული ფართო და ნათელი. ბაღი წარმტაცი ყვავილებით მოქარული. ეს სასახლე ჩვენს ნორჩთაობას აჩუქა კომუნისტურმა პარტიამ, ლენინ სტალინის სახელოვანმა პარტიამ. აქ ბავშვები ეცნობიან დიდი ლენინისა და დიდი სტალინის ცხოვრებასა და მოღვაწეობას. აქვე სათუთად ინახება დემოკრატიული ქვეყნების პიონერთაგან გამოგზავნილი საჩუქრები, როგორც ბავშვთა მეგობრობის უთმინდესი საწყისარი. ბიბლიოთეკის დარბაზში მუდამ სიჩუმეა. ხანდახან გადაფურცული წიგნის შრიალი თუ გაიცნის, თითქოს ნიავმა და უბერაო. გარეთ მართლაც ნიავია და ჩიტებით ჭიქჭიქებენ, მაგრამ პატარებს ჩიტებისათვის არასცადია. ბავშვებო, მე თქვენ ახლა გამოცანებს გეტყვით, თქვენ კი მოიფიქრეთ და ისე მიპასუხეთ. მუდამ გივლის შენზე ზრუნა, დილით ადრე გაიზმიდებ. იმის ზრუნვას, იმის ამას ზერავინ ვერ დაგა. პიონერ მოსწავლეთა სასახლე წარმატებით ამართლებს თავის დანიშნულებას. ბავშვების მიერ სკოლაში მიღებული ცოდნა კიდევ უფრო გააღრმაოს და გააფართოვოს, განამტკიცოს და აამაყოს. ქიმიის კაბინეტში ჩატარებული წლების შემდეგ გაკვეთილს დაუფლებული გოგონა ცოდნის ღრმა რწმენით თამამად უპასუხებს მასწავლებლად სკოლაში. მისი პასუხი ზუსტია. ხუთიანი მიიღო. ასე ეწოდება ამ ქანდაკებას. იგი ამავე სასახლის აღზრდილმა ჯემალ ჯაფარიძემ გამოკვეთა. ეს კი მე-9 კლასის მოსწავლის მიშა სმირნოვის ნაქანდაკებია. თემა აღებულია ნეკრასოვის ცნობილი პოემიდან ფიქრი სადარბაზო შესაძლებლად. ახლა კი მეცადინეობის შემდეგ ბავშვებმა ჩიტებისთვისაც მოიცალეს. ნორჩ მაყურებლებს პიონერთა სასახლის თოჯინების თეატრმა ჩიტი ჩიორას ამბავი უჩვენა. მიხარი ჩიორა, რას უცდიაკ დაასენწარეთ, რამ დაგაღონა? ერთმა სუსტმა მანელია შვილების სულ შემიჭამ. არც ერთი არ დამიწო. ნუდი, მაჩვენე ის გაიძერა მელია და მე იმას უჩვენებს ეს. სუნაგმა მელიამ კიდევ ერთი ბარტყი მოსთხოვა ჩიორას. გოროცა ძლიაკეთი მან, არსება მისი გრძელია.
ქვეყანაზე სიკეთემ გაიმართეს. ამისათვის საჭიროა შრომა და სწავლა, სიმართლისა და მშვიდობის გამამტკიცებელი. პატარები აქედანვე ეწევიან შრომას. ლიტერატურის კაბინეტის ხშირი სტუმარია პოეტი აკადემიკოსი იოსებ გრიშაშვილი. მოვისმინოთ ნორჩი პოეტის ვაჟა ორბელაძის ლექსი. დაოცნება მხარე, როგორ მიყვარს მშობლიური მთა და ველი, სურფა მხარე, კავკასიის თეთრი მთები, როგორ მატკბობს ქართულ ხანგის სილამაზე, წინვარწვერის მოვერცხლილი სიკურთმები, მიყვარს ორბი, მაღლა ლაღად მოსრიალე, თერგის ტალღა, ბადრი მთვარე ლაჟვარს თაზე, თბილისი და მცხეთა, უცხე ძველი ძველი, განახლებული საქართველოს სილამაზე, მიყვარს მხარე, სადაც შოთას ქნარი ჟღერდა და აკაკის წრიალებდა ჩანგი ტბილად, მიყვარს წითელ დროშის მთების ნაზად რხევა, ჩემი ქვეყნის, ჩემი მხარის სურფა დილა. სასახლის ისტორიკოსები ჩვენი სამშობლოს წარსულსაც არ იფიცრებენ. აწმყო, მშობილი წარსულისაგან არის მშობელი მომავალისა. ნორჩი მხატვრები თბილისის ზოოპარკში ცხოველებს ჩასაფრებიან. მხცოვანი მხატვარი გრიგოლ მესხი მათი ნიჭის პატარა ნაპერწ გამსაც წამქეზებელი ღიმილით აღვივებს. მანანა ტოგონიძე გოგონათა შორის საბჭოთა კავშირის ჩემპიონია ჭადრაკში. არაერთი ჩემპიონი აღუზრდია პიონერთა სასახლეს. საბჭოთა კავშირის ჩემპიონი ქარიკაობაში ესაიაშვილი. რომ ჩვენი ახალგაზრდები იყვნენ ჯანსა, ძლავრ, გაბედულნი და მოხნილი, გამძლენი და მოხერხებული, პიონერთა სასახლეში მათთვის განკუთვნილია სასპორტო მოედნები. ყურადღება, ვიწყებთ სასწავლო სახანძრო განგაშს, აცხადებს სასახლის რადიო კვალი. პიონერები, როგორც ნამდვილი მეხანძრეები, ტექნიკის უკანასკნელი იარაღით აღჭურვილი, იჩქარიან ხანძრის ჩასართობას. ყურადღება, სასწავლო სახანძრო განგაში დამთავრებულია. სასახლის ბაღში სეირნობენ მტრედები, ულუხვი ბავშვებისაგან განებივრებული. აქ ერთმანეთში ირევიან ბავშვები, ჩიტები და ულამაზესი ყვავილები. წელიწადში ერთხელ ბავშვებს დაწესებული აქვს ყვავილებისა და ჩიტების დღე. ვარდყვავილების მესაიდუმლე მიხეილ მამულაშვილი ბავშვებს აცნობს ყვავილების ცხოვრებას. ქალაქგარეთ ტყეებში თუ თბილისის ბოტანიკურ ბაღში ნორჩი ნატურალისტები ბეჯითად ჰკრებენ სხვადასხვა ფოთლებსა და ვარდყვავილებს, რომელთაც სათუქად ათავსებენ ჰერბარიუმში. ნორჩ ბუნებისმეტყველთა გადაცემა პატარა ყვავილი, ფაქიზი და წარმტაცია როგორც ოცნება,
რომელიც ხვალ ხორცს შეისხამს და ჩვენს ბაღებში შტოებს მწიფენაყოფად დაეკიდება. ეს პატარა ორთქმავალიც ახლა ბიჭუნა რომ აგორებს, ხვალ ამ ბიჭუნას თვითონ გააქროლებს. ნორჩი გამომგონებელის ხელით აწყობილი ავიო მოდელი, ეს ხომ ჩვენი სამშობლოს ცაზე მოგუგუნე ხვალინდელი თვითმფრინავია. დამთავრდა სასწავლო წელი. პედაგოგიური საბჭო პიონერ მოსწავლეთა ძლიურ მუშაობას აჯამებს. სხდომას ესწრებიან როგორც მხცოვანი მასწავლებლები, ისე ახალგაზრდა პედაგოგები, რომელნიც ამავე სასახლის პირმშონი არიან და აქვე შეუდგნენ კომუნიზმის მშენებელთა ახალი თაობის აღზრდა. პედაგოგები დიდი გულისხმობით იხილავენ ბავშვთა ნაშრომებს, ტექნიკის, მეცნიერებისა და ხელოვნების სხვადასხვა დარგში. იწყება საზაფხულო არდადეგები. თასვლელთა რაზმეულს ხელმძღვანელობს ალექსანდრა ჯაფარიძე, კავკასიონის მიუვარი მწვერვალების ცნობილი დამპყრობი. პიონერები ორ წვერის ყინულოვან ქარაფებზე მწვერვალისაკენ მიემართებიან. რა სიამაყის გრძნობით, რა სიხარულით არის გამსჭვალული ამ ახალგაზრდა მთასვლელების გული, რომლებმაც მწვერვალზე ნიშნად გამარჯვებისა აღმართეს წითელი დროშა. და თუ ერთნი ორ წვერს იპყრობენ, მეორენი ვოლგა-დონით მოსკოვისაკენ მიემგზავრებიან. გემის კაპიტანი ქართველ პიონერებს უამბობს დიდი რუსეთის ორი ბუმბერაზი მდინარის, ვოლგისა და დონის შესახებ. ბავშვები აქაც განაგრძობენ საქმიანობას. ნორჩი მხატვარი მდინარის პირა პეიზაჟს ხატავს. თამაზი და ლალი ატმოსფერულ წნევას იკვლევენ. რედკოლეგია საველე გაზეთის მორიგ ნომერს უშვებს. გეტა ნანუკაშვილი თავის ახლად გაცნობილ ამხანაგებს რუს გოგონას, ილონას სკვარცოვას და უზბეკ ვაჟს ბოგატირ ნასიროვს თბილისის პიონერთა სასახლეში ეპატიჟება. გამოჩნდა დიადი მშენებლობის ნაგებობანი. დღე და 9 ღამე იმგზავრეს ჩვენმა პიონერებმა საბჭოთა კავშირის დედაქალაქ მოსკოვამდე. აი კრემლის საათი, რომლის ზარების რეკვა შორეულ თბილისში მათ არაერთხელ მოусმენია. ქართველმა პიონერებმა დიდი რუსი პოეტის პუშკინის ძეგლი ცოცხალი ყვავილებით შეამგეს. აგერ მეცნიერების დიდი სასახლე, მოსკოვის უნივერსიტეტი. იქნება ამ ბავშვთა შორის ამ უნივერსიტეტის მომავალი სტუდენტებიც არიან.
წინადადეგები დამთავრდა. საინტერესო მოგზაურობებით, შთაბეჭდილებებით ახსავსე ზაფხულმა უკვე გაიარა. ბავშვებმა კვლავ მოაშურეს პიონერთა სასახლეს. მომილოცავს ბავშვებო 1 სექტემბერი, ახალი სასწავლო წლის დასაწყისი. ბავშვებო, ვისწავლოთ ფრიადზე, ისე როგორც ამას ჩვენი დიადი სამშობლო მოითხოვ. 1 სექტემბერს ეთყობა პიონერთა რაზმეულის პირველი შეკრება. ამხელა რაზმის ხელმძღვანელო, მერვე რაზმში ირიცხება 30 პიონერი. საღაზია ყველა, რაზმის მზადარი შეკრებისათვის. სასწავლო წლის დასაწყისი კარნავალით აღინიშნა, რომელსაც დაესწრო ლათინური ამერიკის ქვეყნების ქალთა დელეგაცია. ბავშვების საერთო მხიარულება მუცხოველებით გაიტაცა. ქართველ პიონერებთან ხელგაშლილნი ცეკვავენ, ოდნავ უხერხულად, მაგრამ მაინც ცეკვავენ. კარნავალი თამაშობათა ნაირფერობით მდიდარი გასართობია. ეს არის ბავშვთა ბედნიერებისა და სიხარულის დიდი აღლუმი. დაე ასე ლაღი იყოს მათი ცხოვრება, ასე ნათელი და უზრუნველი მათი ხსიცი, მუდამ ასე მღეროდეს მათი სპეტაკი გული მადლიერი დიადი სამშობლოსი, ჩვენი კომუნისტური პარტიისა, რომლებმაც ნორჩ თაობას არ გუნა ბედნიერი ბავშვობა.